რომ საქართველოში ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების მიუხედავად, ქვეყნის განვითარების კურსი და მთავრობის პოლიტიკა რჩება უცვლელი. Შეგახსენებთ, რომ ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს განსაზღვრავს საქართველოს პარლამენტი და საქართველოს პარლამენტს ეს კურსი განსაზღვრული აქვს არაერთხელ, მათ შორის ბოლოს 2014 წლის ივლისში, როდესაც ჩვენ დავამტკიცეთ საქართველოს მთავრობის ახალი შემადგენლობა და დავამტკიცეთ საქართველოს მთავრობის საქმიანობის პროგრამა. Შესაბამისად, ყოველგვარი მოსაზრებები იმის თაობაზე, რომ რაიმე საფრთხე ემუქრება ქვეყნის ევროატლანტიკურ განვითარებას, არის უსაფუძვლო. Თუ რაიმე საფრთხე და რაიმე პრობლემები შეექმნა ამ კურსის აღსრულებას, ეს არის ბოლო დღეების განმავლობაში ამ მიმართულების წამყვანი მინისტრების მიერ თანამდებობების დატოვება სხვადასხვა მიზეზით, სხვადასხვა ტიპის გადაწყვეტილებებით და ამან, რა თქმა უნდა, შექმნა პრობლემები ამ კურსის აღსრულების მიმართულებით, იმიტომ რომ წამყვანი სამინისტროები გარკვეული დროის განმავლობაში აღმოჩნდა ხელმძღვანელების გარეშე. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ამ თანამდებობებს დაიკავებენ შესაბამისი კვალიფიკაციის და შესაბამისი პოლიტიკური ხედვების მქონე ადამიანები და ქვეყანა გააგრძელებს ევროპულ ინტეგრაციას, მათ შორის უახლოებს დღეებში და კვირებში დაგეგმილი საკითხების წარმატებით მოგვარებას, მათ შორის ევროკავშირთან ურთიერთობაში. Მე მინდა მადლობა გადაუხადო მინისტრებს, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობდნენ, რომლებმაც ძალიან სერიოზული წვლილი შეიტანეს ქვეყნის წინსვლაში სწორედ საგარეო პოლიტიკური მიმართულებით და გამოთქვა სინანული იმასთან დაკავშირებით, რომ მათთან ერთად კოალიცია ქართულოცნებას, საქართველოს პარლამენტს და საქართველოს მთავრობას აღარ მოუწევს საქმიანობა. ჩვენ ეს მინისტრები ამ მინისტრებთან ერთად დავამტკიცეთ მთავრობა და ჰქონდა მათი იმედი. ჩვენ გვინდოდა, რომ მათ ბოლომდე ემსახურათ ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის. Ამასობაში შეგახსენებთ, რომ მინისტრი ეს არის პოლიტიკური თანამდებობის პირი და როგორც ზოგადად პოლიტიკოსებს, ასევე მინისტრებს გვიწევს ხოლმე პოლიტიკური არჩევანის გაკეთება. თუმცა ვისურვებდი, რომ ეს მოვლენები ასე ფორსირებულად არ განვითარებულიყო. შეიძლებოდა თუ არა კონკრეტული სისხლის სამართლის საქმის გამოძიება და საქმეზე ჭეშმარიტების დადგენა ისე, რომ მას ამგვარი პოლიტიკური კატაკლიზმები არ მოყოლოდა, რა თქმა უნდა შეიძლებოდა. მე რჩება შთაბეჭდილება, რომ პროცესის ყველა ძირითადი მონაწილე ნებით თუ უნებლიეთ ზედმეტად აჩქარდა და ამიტომ შეიქმნა ის პრობლემები, რაზეც დღეს ჩვენ საუბრობთ. საქართველოს პარლამენტში საპარლამენტო უმრავლესობისთვის მნიშვნელოვანი დანაკლისია ის, რომ ჩვენმა კოლეგებმა, თავისუფლებმა დემოკრატებმა გადაწყვიტეს უმრავლესობიდან გასვლა. მე მინდა თავისუფალ დემოკრატებს, მის თითოეულ წევრს მოახსენო მადლობა იმისთვის, რომ ბოლო სამი წლის განმავლობაში ერთად ვიბრძოდით, ერთად შრომობდით და დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტის კედლებში ძალიან ბევრ საკითხზე და ბევრ თემაზე, იმ პირობებშიც, როდესაც ისინი უმრავლესობის წევრები აღარ იქნებიან, ჩვენ ნაყოფიერად ვითანამშრომლებთ საქართველოს, ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ. ამას მე პირადადაც ხაზს უსვამ, როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი და ჩვენს თანამოაზრეებს, ლიბერალებს, თავისუფალი დემოკრატებიდან თავაზობ, რომ ქვეყნის საკეთილდღეო პარლამენტის კედლებშიც და სხვაგანაც გავაგრძელოთ თანამშრომლობა და ერთად მუშაობა. ამ პროცესში გამოიკვეთა ერთი კონკრეტული საკითხი, რომელზეც კოალიცია ქართული ოცნების პოლიტსაბჭოზე ვიმსჯელეთ ჩვენ. საქმე ეხება სამართალდამცავი სისტემის, კერძოდ პროკურატურის უკეთ დაცვას პოლიტიკური პროცესების ეპიცენტრში აღმოჩენისგან. ამ მიმართულებით ძალიან მალე გადაიდგმება კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ იუსტიციის სამინისტროს და იუსტიციის მინისტრს, კონკრეტულად იმ პოლიტიკური თანამდებობის პირს, ვის უშუალო უწყებრივ დაქვემდებარებაშია საქართველოს პროკურატურა, მიეცეს სათანადო ბერკეტები სამართლებრივი იმისათვის, რომ თავარ პროკურორს ან მის მოადგილეებს არ უწევდეთ
politicul sakit hebze, canmarteobis micema, an raime, pozițiebis da fixireba, rats ratkma unda, aris sasargeblu, arts marsvajulebistvis, da arts politicului procesebistvis. Chuen unda moaherhot is, rom samartaldamtsavi sistema, matchoris procuratura, ihos datsuli politicului gavlenebiskan an politicul epicentrshi aghmochenisgan. Am concretul sakmeshi, am concretul Moulena Taganutare Bisciacci, Esi Coerteti, Nișnolovani, Capetili, Romelic, Cuelam, Cargatunda, Cavia Zrotta, Cavam Jobesot, Mușaoba. Raceheba, Coalițias, Umraule Sobas, Tatkvaunda Cuen, Zalian Bersakit Sevcelot, Samsuharu Arom, Tauspal Democratebi, Amscelobas, Camuagnen, Tatkvaunda Cuen, Vicitron, Beurirama, Dasahveci, Beurirama, Gasaum Jobesebeli, Peuri na ma axal sa pechurze asaquani, ta mimartulebit, mepiradat, rogorc parlamentis tavzdomare, chuen respublikelebi, partnereptan ertat, gavagzelebt, seriozul da mnishnolovan, sakitxebze, fundamentul da seriozul schelobas. Sakartvelos parlamenti agzelebs mushaobas, momovali kvirdan chuen ganuaxtebt plenarul sxdomebs, gavagzelebt qvela im dokumentze da qvela im kanonproektze schelobas, razets Pcheluba Konda, საზოგადოება კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ საგარეო პოლიტიკური კურსი ქვეყნის განსაზრულია პარლამენტის დადგენილებით 2013 წლის მარტში, ეს არის უცვლელი და მთავრობამ, პრემიერ-მინისტრმა გააკეთა სათანადო განცხადებები ამ მიმართულებით, რომ რაიმე გაუგებრობებს არ ქონდეს ადგილი. Მე ვისურვებდი, რომ ეს მოვლენები, რაც ბოლო დღეებში განვითარდა, იყოს სერიოზული გაკვეთილი ყველასთვის. Visați cuernis interesebi, da cuerna gua intereseps. Da, condes imisi sașualeba, imisi unarčuebebi, imisi nebiscopa, rom sakitheb movagvaruti serom, tundat psirehriani problemebi arga ucinot cuernas, da ar condes raime kithebi saetchoriso aspareze. Didi madloba. Საზოგადოებრივი მაუწყებელი პირველი არხი მარიც არელაშვილი. ბატონ თავმჯდომარე გიორგი მარგველაშვილმა გუშინ მოუწოდა პარლამენტს უახლოესი სხდომის დღის წესრიგში გაითვალისწინოს პრეზიდენტის საგანგებო მიმართვა. Როგორ იქნება პარლამენტის და პარლამენტის თავმჯდომარის პასუხი? Მე პირადად როგორც პარლამენტის თავმჯდომარე დღესვე მზად ვარ უმასპინძლო საქართველოს პრეზიდენტს პარლამენტის შენობაში და ვისაუბროთ ამ თემაზე, რაც შეეხება საქართველოს პარლამენტს, ანუ პარლამენტის პლენარულ სხდომას. Ak konstitucii da kanoni dadgenlia zalian konkretuli procedurebi da mekanizmebi da me visurvebdi rom soret am mekanizmebi da konkretuli procedurebis mihedvit mohtes qvela shemotavazebats da gadatsqvetilebis miqebats upro detalebisgan amjerat me tavs shevikaveb albat prezidentis saparlamento divani upro detalulat gagvatsnobs tu რას გულისხმობდა ბატონი პრეზიდენტი ამ მომართვაში და კონკრეტულად რასთან გვაქვს საქმე. Საქართველოს პრეზიდენტს ნებისმიერ დროს, რა თქმა უნდა, პარლამენტში შენობაში შესვლა, მოსვლა შეუძლია, რაც შეეხება პლენარულ სხდომაზე პრეზიდენტის გამოსვლას თუ მთავრობის წევრის და ასე შემდეგ, ეს კანონითაა დარეგულირებული, ეს არაა ჩვენს ნებასურვილზე დამოკიდებული. Când corespondentul Zanda Budaic? Nu, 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 მე ჩემი შეფასებები მოგახსენეთ. Მე მოგახსენეთ იმის თაობაზე, რომ ის რაც მოხდა იყო უკიდურესად არასასურველი. Ის გადაწყვეტილებები, რაც იქნა მიღებული ძირითადი მოთამაშეების მხრიდან იყო ნაჩქარევი. Ის განცხადებები, რომ ქვეყანას ემუქრება რაიმე საფრთხე უშუალო და ახლა მყისიერი რაიმე კურსის შეცვლის ან რაიმე ასეთი პრობლემების
ეს უსაფუძლოა, ქვეყანაში არის ძალიან ბევრი საკითხი და პრობლემა, რომელიც მოსაგვარებელია და ეს პრობლემები ერთად უნდა მოვაგვაროთ. Suarisaubrebs, rapa suhebi gaptut kuen dasavleli partneriorebistvis da khomar pikrobt rom gareshi tvalistvis sakartveloshi mimdinare protsesebi sheizleba emsgavsebodes Ukrainas. Namdulat ar pikrob ro raime emsgavseba Ukrainas, me mogakhsenet rom is rats mokhta ariqo sasurveli da chveni megobrebi Amerikis Shtetebul Shtatebis da svaganats ghiat megobrulat migvanishneben imaze ro amdagvar sakitkhebs unda gaunklavdet uket. Am nacelit și la tocmai unde șeful Zlevelli ar da veta hot, ჩვენს მეგობრებს და კოლეგებს Washingtonidan ăsta, ბევრი სხვა ქვეყნიდან, რომლებიც ამ დღეების განმავლობაში, გარკვეული შეშფოთებით ადევნებდნენ თვალს განვითარებულ მოვლენებს, ამას ხელი შეუწყო გაკეთებულმა განცხადებებმა თუ კითხვა-პასუხმა თუ საპასუხოდ გაკეთებულმა რეაქციებმა და ასე შემდეგ, ეს არ არის კარგი ქვეყნისთვის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რამოდენიმე დღეში, რამოდენიმე კვირაში ეს ყველაფერი გაირკვევა ყველასთვის, კონკრეტული მოქმედებებით, კონკრეტული გადაწყვეტილებებით, კონკრეტული ნაბიჯებით, საქართველოს მთავრობის მხრიდან, ახალი მინისტრების მხრიდან, ზოგადად ქვეყნის პოზიციების განსაზღვრელი ადამიანების თუ ორგანოების მხრიდან და ეს შეშფოთება დარწმუნებული ვარ გაივლის. Მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ავტომატურად და თავისით გაივლის ყველა ის საკითხი და პრობლემა, რომელიც საქართველოს პოლიტიკური სისტემის დახვეწას სჭირდება, ჩვენი დემოკრატიული ინსტიტუტების მეტ დემოკრატიზაციას სჭირდება, ჩვენი მთავრობის, ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი პარლამენტის მეტ ეფექტურობას სჭირდება და ზოგადად სჭირდება ჩვენ მოქალაქეებს. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბიზნეს წრეებისთვის იყოს ძალიან ცხადი და ძალიან დამაჯერებელი ის, რომ ქვეყანა არის სტაბილური, რომ ქვეყანაში ხდება გარკვეული ცვლილებები, ზოგჯერ მთავრობის შეცვლაც ხდება, მთავრობის წევრის შეცვლა ხდება, არჩევნებია, რიგარეში არჩევნებია, მაგრამ ეს ყველაფერი არის ნორმალური პოლიტიკური პროცესის შემადგენელი ნაწილი, კონსტიტუციური პროცესის შემადგენელი ნაწილი და არ ემუქრება საფრთხე არავის და არაფერს, არც ინვესტიციებს, არც მოქალაქეების ჩამოსვლას საქართველოში, არც ჩვენს პარტნიორებთან პარტნიორულ ურთიერთობას, არც ჩვენს მიერ ნაკის საერთაშორისო ვალდებულებებს და ასე შემდეგ. Ჩვენ ეს უნდა მოვახერხოთ, რომ ამგვარ საკითხებს გაუმკლავდეთ ისე, როგორც ამას უმკლავდებიან ცივილიზებულ სახელმწიფოებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. სენატში რესპუბლიკელებმა მიიღეს უმრავლესობა. Amis gamo aravis arekneba gantsda rom ese igi amerikashi daiqeba ragatsa tsudi protsesebi da sheitsvlis dziritad kurs da ase shemdeg. Chvens unda chavdget im kveqnebis rikshi sadats politikuri movlenebi ari politikuri protsesebi tsivilur charchveebshi konstitutsiis charchveebshi. Politikuri partiebi politikosebi vart amomrchevelta darad da mzgavsad mudmivat ise tvitarebashi ro vaketebt kholme politikur archevans. Და მე ვისურვებდი, რომ ეს ყველაფერი დარჩეს პოლიტიკის სფეროში, არ გადავიდეს პერსონალურ სფეროში, ვინ ვის მოწონს და ვინ არ მოწონს, ეს არ აინტერესებს მოქალაქეებს. Თქვენ მოისმინეთ დავით უსუფაშვილის პირველი განცხადებები ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით.